სოციალური დახმარება 5212-ში შეუწყდა. როგორც შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროში განაცხადეს, ამ ოჯახების სოციალური დახმარება სააგენტოს მხრიდან გადამოწმების შედეგად შეუწყდა. სამინისტროში აცხადებენ, რომ შემწეობის შეწყვეტის მიზეზი უმეტესად დამატებითი შემოსავლების და ავტომობილის პირად საკუთრებაში არსებობა გახდა. სოციალური მომსახურების კახეთის რეგიონული სამსახურის ხელმძღვანელის განცხადებით, რეგიონში დახმარების შეწყვეტის ან შეჩერების კუთხით გლობალური ცვლილებები არ მომხდარა. სტატისტიკა, რომელიც საიტზეც არის განთავსებული ოფიციალურად სოციალური მომსახურების სააგენტოს საიტზე, სადაც თვალნათლივ ჩანს ის სტატისტიკა თვეების განმავლობაში, თუ რამდენ ადამიანს არამდენ ოჯახს ჰქონდა დანიშნული სოციალური დახმარება. თუ აღნიშნულ მონაცემებს შევადარებთ გასული წლის საანგარიშო პერიოდთან, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ამის გადამოწმება დამერწმუნებით, რომ ნამდვილად არსებული მასშტაბური სახის რაიმე სახის ცვლილებები არ ხდება და არც მომხდარა. ეს არის ჩვეულებრივი მუშა პროცესი.